დღეს რო იყოთ ოპოზიციაში, აი რისთვის გააკრიტიკებდით ხელისუფლებას? ოპოზიციაში რომ ვიყო, ხელისუფლებას გავაკრიტიკებდი მომზადებელი საქმეებისთვის, რომელსაც იმის მაგვირად, რომ 2-3 თვის განმავლობაში წინასწარი პატიმრობის შემდეგ გამოუცხადა, რომ კაცს განაჩენი, ხალხი უკვე ძალიან დიდხანს არის წინასწარ პატიმრობაში. ეს მე არ მომწონს, იმიტომ რომ აშკარად მივთითებს, რომ არ არის, ასე ვთქვათ, კარგად მომზადებული ეს საქმეები, თუმცა ისიც მესმის რა ძნელია მომზადება. ამიტომ მე წინასწარი პატიმრობით გართობას არ მოუწონებდი, რო ვიყო ოპოზიციაში, და მოუწოდებდი, რომ კი ბატონო, გამოიძიეთ ყველაფერი და სასამართლო მიუსაჯოთ და მერე აღმოჩნდეს იქ. ეს ერთ-ერთი მომენტი არის. მეორე მომენტი არის